ათასობით ჯარისკაცი ბირმის დედაქალაქის ქუჩებში ყოველწლიურ სამხედრო აღლუმში მონაწილეობის მისაღებად გამოვიდა. ეს ბოლო სამხედრო აღლუმია ქვეყანაში დაგეგმილ არჩევნებამდე, რის შემდეგაც ბირმაში სამხედრო მთავრობა შეიცვლება. ბირმის სამხედრო მმართველი სამხედრო დანაყოფებს თავად აკონტროლებდა. კრიტიკოსები აცხადებენ, რომ სამხედრო დიქტატორს ადგილის შენარჩუნება სურს. აღლუმზე მყოფი ჟურნალისტების განცხადებით, ეს მოვლენა ნათელი გზავნილი იყო ბირმის სამხედრო ძალის სიძლიერისა და იმის შესახებ, რომ ქვეყანაში სამხედრო რეჟიმი კვლავ იმოქმედებს. ცოტა ხნის წინ ბირმამ გამოსცა კანონი, რომლის მიხედვითაც ქვეყანაში მრავალპარტიული არჩევნები ჩატარდება. ოპოზიციის რამდენიმე ლიდერს არჩევნებში მონაწილეობის უფლება არ აქვს. ასევე ის რელიგიური ჯგუფები, რომელთა წარმომადგენლებიც ორი წლის წინ ანტისამთავრობო აქციებში მონაწილეობდნენ, არჩევნებში მონაწილეობას ვერ მიიღებენ. არჩევნების ჩატარების ზუსტი თარიღი ჯერჯერობით უცნობია.